ინფექცია, რომელმაც გრიპისა და ჰონკონგის ვირუსები ჩაანაცვლა, ქვეყანაში ახალი რესპირატორული ვირუსი ცირკულირებს. მის განსაკუთრებულ საფრთხეს 2 წლამდე ასაკის ბავშვებსა და 65 წელს გადაცირებულ ადამიანებს უქმნის. იწვევს სასუნთქი სისტემების პრობლემებს და ფილტვების ანთების მაღალი რისკით ხასიათდება. როგორც ირკვევა ამ დიაგნოზით, ქვეყნის პედიატრიულ კლინიკებში 45 ბავშვია მოთავსებული. როგორ უნდა დავიცვათ თავი რესპირატორული ვირუსისგან? ექიმების რეკომენდაციებს დესი ვარდოსანიძე გავაცნობს. ბოლო 1 თვის განმავლობაში საქართველოში აქტიურად ვრცელდება რესპირატორული ვირუსი, რომელმაც სპეციალისტების თქმით სეზონური გრიპი პრაქტიკულად ჩაანაცვლა. როგორც პედიატრი ივანე ჩხაიძე აცხადებს, დეკემბრიდან გავრცელებული ჰონკონგის გრიპის შემდეგ თებერვლის მეორე ნახევრიდან უკვე სხვა ტიპის რესპირატორული ინფექცია დომინირებს. ვირუსი განსაკუთრებით საშიშია 2 წლამდე ასაკის ბავშვებისთვის, რადგან ხშირად იწვევს სუნთქვის გაძნელებას. ამ ასაკობრივ ჯგუფში მსგავსი სიმპტომების გამოვლენა როგორც წესი ბრონქიოლიტზე როგორც ივანე ჩხაიძე აღნიშნავს, ამ დროისთვის იაშვილის სახელობის კლინიკაში რესპირატორული ვირუსის გართულებით 45-მდე ბავშვი მკურნალობს. 2 წლამდე ასაკის ბავშვებისთვის არის უფრო მეტად საყურადღებო, ვინაიდან მას შეუძლია გამოიწვიოს წვრილი ბრონქიოლების ანთება. ამ დაავადებას ბრონქიოლიტი ქვია და მისთვის დამახასიათებელია სუნთქვის გახშირება, მკვეთრი გახშირება, ხმაურიანი გახშირებული სუნთქვა, გაძნელებული სუნთქვა. ესეთი რთული და მძიმე მიმდინარეობა ინფიცირების ყველა შემთხვევას არ ახლავს, მაგრამ პაციენტების ნაწილი საჭიროებენ ჟანგბადის დამატებით მიწოდებას, საჭიროებენ ინტრავენურ გადასხმას და სითხის შევსებას, ამიტომ პაციენტების მცირე ნაწილს სჭირდება ჰოსპიტალიზაცია. სპეციალისტები აღნიშნავენ, რომ დაავადების დიაგნოსტიკა ძირითადად კლინიკური ნიშნების მიხედვით ხდება. ამავდროულად ვირუსისთვის არ არსებობს სპეციფიკური ანტივირუსული მედიკამენტებით მკურნალობა, რაც მის მართვას უფრო ართულებს. იმ შემთხვევაში, თუ მცირე ასაკის ბავშვებს სუნთქვის გაძნელება ან სწვინავი სუნთქვა აღენიშნებათ, მნიშვნელოვანია, რომ დროულად მოხდეს მათი ჰოსპიტალიზაცია. ვირუსი რისკის შემცველია 65 წელს გადაცილებული ადამიანებისთვისაც, რადგან შესაძლოა ფილტვების ანთება გამოიწვიოს. ვირუსის აქტიური ფაზა საშუალოდ 3-4 დღე გრძელდება. სრული ხანგრძლივობა კი გართულებების გარეშე 1 კვირას არ აღემატება. 65 წელს გადაცილებულ მოსახლეობაში მას შეიძლება გამოიწვიოს ისეთი პრობლემა, რომელიც ამასაკობრივი ჯგუფისთვის გარკვეულად გართულებების მაღალ რისკთან სამოთხოვოში მოხვედის მაღალ რისკთან არის დაკავშირებული, ეს არის ფილტვების ანთება. ამიტომ ეს 2 რადიკალურად განსხვავებული ასაკი 2 წლამდე და 65 წლის ზემოთ არის ძირითადი რისკ ჯგუფები, სადაც ამ ვირუსით ინფიცირების შემთხვევაში საჭიროა ინტენსიური მეთვალყურეობა, ყურადღება, სამოთხოვოში მოთავსება და აქტიური ჩარევა დაავადების მართვის პროცესში. ინფექციონისტი ალექსანდრე გოგინავა საზოგადოებას რეკომენდაციებს უზიარებს და განმარტავს, რომ განსაკუთრებით საყურადღებოა რისკ ჯგუფში მყოფი ინფიცირებული ადამიანების დროული დიაგნოსტიკა და სიმპტომების გამოვლენისთანავე ექიმთან ვიზიტი. მისი განმარტებით მნიშვნელოვანია ჰიგიენის დაცვა, ხელების ხშირად დაბანა, სახლის სველი წესით დასუფთავება და ოთახების ხშირი განიავება, რაც ვირუსის კონცენტრაციას დახურულ სივრცეში საგრძნობლად ამცირებს. განსაკუთრებით საყურადღებოა მცირეწლოვან ბავშვებში, 2 წლამდე ბავშვებში და ასაკოვან ადამიანებში, 65 წელზე ზემოთ ადამიანებში და ქრონიკული დაავადების მქონე ადამიანებში, იმიტომ რომ ამ ვირუსს ახასიათებს სხვადასხვა გართულებები. რა თქმა უნდა, კლინიკური მიმდინარეობა შეიძლება იყოს მსუბუქი, როგორც არის მხოლოდ ხველა, მშრალი, ყელისტკივილი, ტემპერატურული რეაქცია, მაგრამ ასევე შეიძლება შევხვდეთ გართულებებს, როგორც არის ქვემოსასუნთქი გზების დაზიანება და ბრონქიოლიტი. ძალიან მნიშვნელოვანია სოციალური პასუხისმგებლობა, რომ ადამიანს თუ აღენიშნება სიმპტომები, ნაკლებად კონდეს სხვა ადამიანებთან კონტაქტი, განსაკუთრებით ეს ბავშვთა პოპულაციაში მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ძირითადად შეიძლება სწრაფად გავრცელდეს ეს დაავადება ბაღებში, სკოლებში. რესპირატორული ვირუსების გავრცელების მიუხედავად მედიკოსები განმარტავენ, რომ ქვეყანაში პანიკის საფუძველი არ არსებობს და მდგომარეობა სტაბილურია. მათივე განმარტებით ვირუსის შესუსტება მაისის დასაწყისშია მოსალოდნელი.